Დილითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ. დღეს ჩვენ პირველი სახარება მოვისმინეთ პეტრეს ზღვაზე სიარულის შესახებ. ჩვენ ვნახეთ, რომ მოციქულები ხედავენ მაცხოვარს სიბნელეში ზღვაზე მოსიარულეს და შეშინდებიან, იმიტომ რომ ვერ ცნობენ თავიდან და შეეშინდებათ და სანამ შეღაღადებენ უფალი ეუბნება, დაინახავენ მოკლედ რო თქვათ, ეხლა ძალიან რო არ გაგვიგრძელდეს და პეტრე ეუბნება მაცხოვარს, რომ უფალო მიბრძანე, რომ მოვიდე შენთან ზღვაზე. და მართლაც პეტრე მოციქული როგორც ხმელეთზე, ისე გადადის წყალზე და მიემართება თავის უფლისკენ. სულ მალე დაინახავს რა ის აზვირთებულ ტალღებს, არის სიძლიერეს, შეშინდება და იწყებს აღრჩობას, დანთქმას ზღვის წიაღში. შეღაღადებს უფალს და წერია სახარებაში, რომ მეხვსეულად მაშინვე უფალი ხელს გაუწოდებს და ამოიყვანს წყლიდან და შევლენ ნავში და ქარი დაცხრება. ეს ეპიზოდი სახარების, რომელიც ისტორიული ფაქტია, აღესრულა კონკრეტულ დროს მოციქულთა რწმენაში განსაძლიერებლად, აღესრულება თითოეული ქრისტიანის ცხოვრებაში. არ არსებობს ისეთი ქრისტიანი, რომელიც შეუდგება ქრისტეს და რომელმაც აი ეს მოვლენა თავის ცხოვრებაში არ განიცადოს. თითოეული ჩვენთაგანი, როდესაც რაღაც ცხოვრების რაღაც ეტაპზე, ხლა ვინც აღვდგავართ, საერთოდ ნებისმიერი მორწმუნე ქრისტიანი ცხოვრების რაღაც ეტაპზე, როდესაც ხედავს უფლის დიდებულებას, სხვადასხვანაირად. აქ ეხლა პეტრემ ზღვაზე მოსიარულე დაინახა. ჩვენ ყველა ჩვენთაგანს ჩვენი გამოცდილება გვაქვს უფალთან მიმართებაში და ხედავთ რაღაც ეტაპზე შევიგრძნობთ მის დიდებულებას, მის ყოვლადძლიერებას და აი ვთხოვთ ხოლმე პეტრესავით და ჩვენი შედგომაც, გაქრისტიანებაც, ეკლესიაში მოსვლაც ხო ამას ნიშნავს, რომ უფალს ვეუბნებით, რომ უფალო მიმიღე შენთან და მიბრძანე, რომ შენსკენ წამოვიდე. აბა ქრისტიანის ცხოვრება სხვა რა არის. უბრალოდ რა უნდა იყოს. რა არის ეს კიდე სხვა საკითხია თანამედროვე ქრისტიანის ცხოვრება, მაგრამ ესე უნდა იყოს. რაღაც ეტაპზე ამ ნაბიჯს ვდგავთ ხოლმე და ალბათ გახსენდებათ თითოეულ თქვენთაგანს როგორი მონდომებულები ვართ მაშინ და მართლაც როგორც პეტრე, აი როგორ არაფრად მიგვაჩნია, ვთქვათ, არც მარხვაც, მეტანიებიც, ხანგრძლივი ლოცვებიც, თუნდაც თავიდან აი შეურაცხყოფის მოთმენაც, თავის დახრაც, დათმობაც, ხო ეხლა როდესაც ადამიანი ქრისტიანი ხარ, ეხლა ისე ვეღარ ცხოვრობ, როგორც მანამდე ცხოვრობდი, ხო, რაღაც შეზღუდვებს უწესებ შენ თავს, თუნდაც ისეთ უბრალო რამეში, რასაც ქვია ჩაცმულობა, ხო, შესაბამისად იცმე და ეს ყველაფერი უმარტივესია ჩვენთვის, აი უმარტივესი, როცა ვიწყებთ ქრისტიანული ცხოვრების გზას. და მივდივართ, აი კიდე ერთხელ გავმეორდები, როგორც პეტრე ზღვაზე. არაფრის არ გვეშინია, არაფერი არ გვაეჭვებს. თამამათა ვართ, ესე ვთქვათ და უფლისკენ მივდივართ და ალბათ გახსენდებათ, როგორი კარგია ის პერიოდი. აი როგორი, მე შეიძლება ითქვას, მთელი ცხოვრება შევნატრით ხოლმე იმ პერიოდს. რა მარტივი იყო ყველაფერი. ყველა დათმობაზე წასვლა და ყველაფერი ქრისტესთვის. მაგრამ მე ჩვენს ცხოვრებაშიც აი ესე პეტრესავით უკვე გამოჩნდება ხოლმე სხვადასხვანაირი ფორმით ეს ტალღები, ეს ქარი სხვადასხვანაირი ფორმით. ხო და აი მე უკვე ცოტა შევტორტმანდებით ხოლმე და ვფიქრობთ, აბა ეხლა ლათესია, როგორც ვიფიქრე, ეხლა იქნებ ტყვილა უჭირვებ ჩემ თავს, იქნებ შემიძლია აქაც ვიყო, იქაც ვიყო, ორივეგან ვიყო, ცოტა ჩემ თავსაც ვემსახურო და მიწას, ცოტა ღმერთსაც და დღეს ელიათესბიტელის ხსენებაა და
გუშინ ჩვენ წავიკითხეთ ერთ-ერთ საკითხავში იყო მისი მიმართვა ებრაელი ხალხის მიმართ, რომელიც ასე ჟღერს, რომ როდემდე უნდა კოჭლობდეთ ორივე ფეხით. ებრაელებს მიმართავს ელია თეზბიტელი და რას საუბრობს აქ, რომ იმ პერიოდში ებრაელები სამწუხაროდ ორივე ორ ღმერთს სცემდნენ თაყვანს, ჭეშმარიტ ღმერთს და ბაალს. ხო და ელია თეზბიტელი ეუბნება, რომ ორივე ფეხით როდემდე უნდა იკოჭლოთ. ნახეთ, იმას კი არ ეუბნება, რომ აი თქვათ ჭეშმარიტ ღმერთს რო სცემთ თაყვანს, იმ ნაწილით სწორად დადიხართ და ბაალს რო სცემთ, იქ გეშლება თუ არა. ასეთ თაყვანისცემას ორივენაირს კოჭლს უწოდებს. არ არსებობს ესეთი, რომ ცოტა იქ ცოტა აქ. ხო და აი რატომ მოვიყვანე ეს, რომ რაღაცა ეტაპზე მე რო გაგვინელდება გული ცოტა აი მაცხოვარს რაც იძახის დღევანდელი სახარებას რო განმარტავს ეგნატე ბრიანჩანინოვი ესე ამბობს, რომ პეტრემო უფალსო თვალი მოაცილაო და ტალღებს შეხედაო. აი მაშინ დაეჭვდა და მაშინ დაიწყო ჩაძირვა. ხო და აი ჩვენც აი იმ ბედნიერი მომენტიდან როდესაც მოვედით ეკლესიაში და ესეთი ანთებული ვიყავით, მერე რაღაც ეტაპზე ეშმაკი ახერხებს, რომ აი ჩვენ ფოკუსს ქრისტესგან ცოტა გვერდზე გაწევს, რაღაცა სხვაზე შეგვახედებს, კიდე სხვა რამეს დაგვანახებს ქრისტეს გარდა. და აი ადამიანი მერე იწყებს უკვე ამ ცოდვის მორევში ჩახჭობას. მერე იწყებს აი ამ ორივე ფეხით კოჭლობას. უფალიც უნდა, არც ეს არ უნდა რომ დაკარგოს. იმიტომ რომ ის რაღაცა ახსოვს კარგი, მაგრამ თან ესეც ვეღარ ეთმობა უკვე და აი იწყებს ადამიანი სამწუხაროდ ჩაძირვას. აი რამდენი ხანი იქნება ასე ჩაძირულ მდგომარეობაში ადამიანი და ბოლომდე ჩაიძირება და დაიხრჩობა თუ გადარჩება, ეს უკვე თითოეული ადამიანის პირად არჩევანზე არის, ისე როგორც პეტრეს პირად არჩევანზეა. ეხლა წარმოიდგინეთ პეტრე რომ ამაყი კაცი ყოფილიყო. ხო, ვერ დაუძახებდა უფალს მიხსენი. ვერ აი დაიხრჩობოდა, მაგრამ ვერ შეძლებდა. ეს არის ამპარტავანი კაცის უბედურება. რომ დაიღუპავს თავს, მაგრამ შველას არ ითხოვის. ხო, პეტრე ესეთი არისო, პეტრე თავმდაბალი კაცი იყო, ჩვენ ვიცით. იცოდა მან, ესე ვთქვათ, უფლისგან როგორც ქების მიღება, ისე გაკიცხვის მიღებაც, ხო? გახსოვთ ხო, თქვენ ერთხელ როდესაც პეტრე აღიარებს უფალს, რომ შენ ხარ ჭეშმარიტად ძეღმრთისაო. ეტყვის უფალი, რომ ეს მამამ გამოგიცხადა შენ. მაგრამ ცოტა ხანშივე ქრისტე უფალს ეუბნება, როდესაც უფალი ვნებაზე ელაპარაკება, მალევე აი ამ მოვლენის მერე. უფალი ელაპარაკება არიგებს მათ, რომ უნდა მე ჯვარზე მოვკვდე, უნდა ვევნო. და პეტრე ეუბნება, რომ ნუ იქნება ეგრევე. და უფალი იმ წუთას გაკიცხავს, რომ განვე ჩემგან სატანა. ამასაც ზუსტად ისევე იღებს პეტრე, როგორც ქება მიიღო უფლისგან, იმიტომ რომ თავმდაბალი კაცია. იმიტომ რომ უფალთან არის მისული სასწავლებლად. და არა იმისათვის, რომ საკუთარი პირადი მე წინ წამოწიოს და რაღაცა წარმოაჩინოს როგორი მაგარი ადამიანი. ამიტომაც შეძლო მან უფლის გაცემის შემდგომ ისევ მოციქულად დარჩენა განსხვავებით იუდასგან. ამ ორ ადამიანს შორის ხო სხვა არაფერი სხვაობა არ იყო. ერთი მასწავლებელი ყავდათ, ერთნაირად აღასრულებდნენ სასწაულებს, ერთნაირად ნახეს ყველა ის სასწაული, რომელმაც პეტრე მიიყვანა იქამდე რომ კლდე უწოდეს, ხოლო სამწუხაროდ იუდა მიიყვანა ჯოჯოხეთად. ერთი და იგივე, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ სახარებაში ვკითხულობთ, რისთვის არის? უპირველეს ყოვლისა მოციქულთა განსამტკიცებლად, იმიტომ რომ იცოდა უფალმა რამხელა ღვაწლისთვის ამზადებდა მათ. და საჭირო იყო ეს ყველაფერი მათ რო ენახათ და გაძლიერებულიყვნენ. მაგრამ გავმეორდები, ნახეთ, პეტრე არის თავმდაბალი ადამიანი და ამიტომ ეს ყველაფერი მისთვის სასარგებლო ხდება. და მიუხედავად მისი არაერთი შეცდომისა, ის ისევ რჩება პეტრეთ, კლდეთ
და მას უწოდებს უფალი სწორედ რომ შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და აღვაშენო ეკლესია ჩემი, ანუ მის რწმენას, აი ამ ხურვალ რწმენას, რომელიც პეტრეს ჰქონდა. და იუდამ კიდე ერთხელ გამეორდები, იუდამაც ნახა, ხო, 5000-ის დაპურება, 4000 კაცის დაპურება, სუმცირედი საჭმელით. ამ ნავში იუდაც იჯდა. მეორე შემთხვევაში, როდესაც მაცხოვარს ეძინა ნავის კიჩოზე და ქარიშხალი რომ ამოვარდა, რომ გაიღვიძა და უბრძანა კარს, რომ ჩადექი ახლა და დაცხერიო და ყველაფერი დამშვიდდა. იუდაც იყო და პეტრეც იყო. მაგრამ ამაყი იუდა სამწუხაროდ ვერ ახერხებს საკუთარ თავს გადაახტეს, ვერ ახერხებს წყალობა ითხოვოს ღვთისგან და ამიტომ იღუპება და პეტრე ახერხებს. აი დღევანდელ სახარებაშიც პეტრეს აქედან დავიწყეთ, ხო, ხა ჩვენ ამაზე საუბარი. დღევანდელ სახარებაშიც მოახერხა პეტრემ, რომ იხსენი უფალო და უძახა. იმ წუთას მიხვდა თავის შეცდომას. აი ეს ქონდა პეტრეს ესე ვთქვათ, ძლიერი მხარე. იმ წუთას მიხვდა რა ხდებოდა და ის კი არ დაიწყო, რომ ეხლა გავძლიერდე მე უნდა, ეხლა რა არა. უფალო მიხსენი მე და იმ წუთას იხსნა უფალო. და ჩვენც აი მთელი ჩვენი ცხოვრება ალბათ ეს არის ხოლმე, რომ აი ამ ორ მდგომარეობას შორის ვიბრძვით. სიამაყე გვძლევს, ან ვიპოვით ჩვენ თავში სიმდაბლეს, ვთხოვთ უფალს, უფალო გეხვეწები, კიდევ ერთხელ ამომიყვანე ამ მორევიდან, ამოგვიყვანს უფალი, ფეხზე დავდგებით, თითქოს ისევ წყალზე სიარულს ვიწყებ, ისევ მოვაშორებთ ხოლმე ჩვენს მზერას უფალს, ჩვენს მთავარ მიზანს. ეშმაკი მოახერხებს, რომ ამ უამრავი საზრუნავით, რაც ეხა თითოეულ ჩვენთაგანს არ გვაკლია, ხო? ოჯახი იქნება თუ სამეგობრო თუ სხვა 1000 პრობლემა. ეშმაკი ახერხებს აი ამ პრობლემებში ჩვენს დამარხვას და ადამიანი, როდესაც მოაცილებს თუ არა თავის მზერას, ქრისტეს მიზანს, ცხონებას, იმ წუთას ისევ იწყებს დათქმას. მერე ისევ უნდა იპოვოს საკუთარ თავში სიმდაბლე, ახაროს თავი, ისევ თქვას და ეს არ არის იოლი ახლა ვინც ეკლესიაში დიდი ხანია დადიხარ, დამეთანხმებით, რომ არ არის იოლი, რომ ერთი და იგივე ცოდვას ჩადიხარ ადამიანი, ნუ აი ცხენია უკვე აღარ გინდა როდემდე. მაგრამ აი ეს ახლა რაც მე ვთქვი, ეს სიამაყეა. ეს სიამაყეა, რომ აუ რო ახლა რას იფიქრებენ ჩემზე ერთი და იგივე ცოდვაში, რანაირ მე და ანუ იმას კი არ ვნანობთ პეტრესავით, რომ უფალს ვაწყენინეთ. იმას ვნანობთ, რომ კაცო ესეთი მდაბალი როგორა ვარ, ესეთი უძლური როგორა ვარ. ამას ვნანობთ. ანუ კარგები რო არა ვართ და ძალიან მაგრები რო არა ვარ და თავაწეულები რომ არ დავდივართ ეკლესიაში, ამას ვნანობთ. იმას კი არა რომ უფალს ვაწყენინეთ. ამიტომაც სულ უფრო და უფრო ღმერთმა დაგვიფაროს ინთქმება ასეთი ადამიანი მორევში. ამიტომ ჩვენ თავში არავითარ შემთხვევაში ეს აზრი არ უნდა შემოუშვათ როდემდე და სიკვდილამდე, სანამ არ გამოვასწორებთ ღვთის წყალობით, მანამდე უნდა ვიძახოთ უფალო გვიხსენ. რატომ არის ყველაზე ხშირი ლოცვა ეკლესიაში უფალო შევიწყალე? შემთხვევით ეკლესიაში ხო არაფერი ხდება, აი დააკვირდით. ყველაზე ხშირად ეს ორი სიტყვა ისმის მსახურებაზე, უფალო შევიწყალე. როგორი მარტივი სიტყვებია, ხო? და დააკვირდით, როგორც კი ბევრგან არის, ხო, ახლა აი თქვა დილის ლოცვებში საღამოს 12 უფალო შევიწყალე, იქ სამჯერ უფალო შევიწყალე. ხო, აქ ლოცვებზე პარაკლისებში 40 უფალო შევიწყალეა და ასე შემდეგ, სულ უფალო შევიწყალე და აი უფალო შევიწყალეზე რომ მიდის ადამიანი, ეს რადგან ზეპირად ვიცით, რას ვაკეთებთ ხოლმე? აპატიეთ ეს უფალო შევიწყალე ჩავატარებთ. რატომ იცით? არ უნდა ეშმაკს. აი ამ დროს მოვიდა და გითხრა რომ მოდი ეს ზეპირად იცით, სწრაფად. ამ დროს სხვა რამეზე იფიქრე. არა და ზუსტად ეს ორი სიტყვა არის შენი მაცხოვნებელი. იმიტომ რომ რა არის ხო მიხსენი უფალო რას ნიშნავს? უფალო შემიწყალე. ამ ორმა სიტყვამ გადაარჩინა, ხო, პეტრე. და ჩვენ აი ზუსტად ამ სიტყვებზე რომ მივალთ, აი როცა მთელი გული უნდა ჩადო, ანუ რაც აქამდე ილოცე ფაქტობრივად, ხო? იმან უნდა მიგიყვანოს ადამიანი გულითადად რომ თქვა უფალო შემიწყალე. აი ვილოცე რაღაც ლოცვები ხო და ბევრი იმის მერე რომ არის ბევრი უფალო შემიწყალე. რატომ არის იცით რომ
ანუ მე წესით ეხლა ეს ლოცვები რო გააზრებულად წავიკითხე, ჩემი სული ისე უნდა აღინთოს, რომ უფალო შემიწყალე მინდა უნდა ვთქვა. აქ რომ მოვალთ ჩვენ ანუ კულმინაციაზე რომ მივართ ამ ლოცვის. საიდანაც უკვე სარგებელი უნდა მივიღო, აი იქ მოვა ეშმაკი და გადაუხვევთ და დავიწყებთ უფალ და აი ეს ჯვრის წერა რო ვიცით ეს სწრაფად დააკვირდით. აი უფალ შემწე ვაკეთებს ეს რაღაცას რა არის ეს რას ნიშნავს? ესე ხო არ შეგიწყალებს უფალ. ეხლა წარმოიდგინეთ რომ პეტრეს განთქმა რო დაიწყო და უფლისთვის რო არც გაეხედა გვერდზე ეყურებინა და იხსენი რა უფალო და აქეთ-იქით რო ეყურებინა გარდი. ესე ხო არ დაეხმარებოდა უფალ. როგორ ფიქრობ თუ პეტრე რო უძახდა უფალს ვის საით იყურებოდა? ელი მისი გული და გონება იყო მაცხოვარზე. მიყრდნობილი ვისგანაც მზერა მოაცილა, ისევ იმას დაუბრუნა მზერა. მთელი თავისი ყურადღება და ისე ითხოვა წყალობა და მერე მიიღო ეს წყალობა. ჩვენ სამწუხაროდ აი როდესაც ხან ეჭვი შემოიტანს ხოლმე ეშმაკი რომ აუ ამდენს ლოცულობ და არაფერი იცვლება ჩემ ცხოვრებაში და იმიტომ არაფერი არ იცვლება კაცო პეტრესგან განსხვავებული პეტრე რა ჩვენაირი ადამიანი არ უყო ჩვენსავით არ უყარდა უფალს ისიც უფლის შვილი იყო და ჩვენც უფლის შვილები ვართ. აბა რატომ არის რომ მასზე წერია რომ უფალო მიხსენით და მეხსეულად განყო ხელი უფალმა და ამოიყვანა. და ჩვენ კიდე ვიძახით 1000 ჯერ და არ ჩანს უფლის ხელი. იმიტომ რომ შენი უფალო შემიწყალე არ არის უფალო შემიწყალე. იმიტომ რომ ჩვენი უფალო შემიწყალე არის მხოლოდ სიტყვები, რომლის დროსაც მე ისევ სხვა რამე ისევ იმაზე ვფიქრობ, ისევ ის მინდა რამაც დამახჩო. ეს უბრალოდ ვიცი რომ უნდა ვთქვა და ვამბობ. აი ესეთი ლოცვის დროს უფალი არ ეხმარება ადამიანს, მაგრამ თუ ადამიანი და ესეც ალბათ გამოცდილი გაქვთ, ხო? ხანდახან უფალი წყალობას მოიღებს ხოლმე, რომ თლათ რომ არ დავკარგოთ რწმენა და მიუხედავად ჩვენი უღირსებისა, მაინც დაგვეხმარება ხოლმე. აი ხანდახან როდესაც ესე გული მოვა უფალი, გულით როცა ვილოცებ, მოვა ხოლმე უფალი, დაგეხმარება და მაშინ გრძნობ. განსაცდელები ახლა მარტო ხო ესეთი გარეგანი განსაცდელებზე ხო არ ვლაპარაკობთ, არა? კი, რა თქმა უნდა, გარეგანი განსაცდელებიც განსაცდელია ძალიან მძიმე ჩვენთვის. მაგრამ ყველაზე რთული ქრისტიანისთვის მაინც შინაგანი განსაცდელები არის. შინაგანი შენივნებებია, რომელიც გტანჯავს ადამიანს. აი მაშინ, აი ამ დროს უფრო იქნება ალბათ სწორი რომ ვთქვათ, აი ამ სწორედ დახრჩობა, რასაც გულისხმობს ადამიანი, აი ჩაძირვა, უჰაერობა, აი რომ გამოუვალი მდგომარეობა რო არის. როდესაც ჩვენი შინაგანი ვნებები აი შფოთი გვაწუხებს, ხო და რო ვერ ხედავთ გამოსავალს, აი თითქოს ვიხრჩობით, მაშინ უფრო გძნობთ ამას. აი მაშინ უნდა ვევედროთ როგორც პეტრე უფალს. და აუცილებლად შეგვეწევა ხოლმე, ხო ეხლა ესე არის, არა რაღაცნაირად ვარ დათრგუნულები რა, არაფერი არ გამოგდის, არაფერი და შვილოცებთ შეგვეწევა უფალი და თითქოს ეს არაფერი აღარ იქნება. თითქოს გაქრა განსაცდელი. მაგრამ მე ისევ იგივე გზაზე დავდგებით სამწუხაროდ და მე ისევ შევეხვეწებით უფალს, ისევ ამოგვიყვანს. მოკლედ რო ვთქვათ და ძალიან სიტყვა არ გამიგრძელდეს, უფალი არ იღლება ჩვენი გადარჩენით. ხო და მთავარია ჩვენ არ დავიღალოთ წყალობის თხოვნით. ეს არის უმთავრესი. რომ უფალი არ იღლება ჩვენი გადარჩენით. მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში ის ცდილობს რომ ჩვენ გადაგვარჩინოს. მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, რომ თავი დავიღოთ. ის მაინც ცდილობს რომ გადაგვარჩინოს. უამრავჯერ პატიობს და აღგვითხვა რომ გვაპატიებს ყველაფერს. თუ კი შენდობას ვითხოვთ და ღმერთმა შეგვაძლებინოს, ღმერთმა მოგცეს სიმდაბლე, რომ როდესაც საკუთარ თავს პეტრესავით დავინახავთ ხოლმე, რომ ვიხრჩობით ცოდვის მორევში, ვიხრჩობით ამ ქვეყნიური სიამოვნებებში, შევევედროთ უფალს, რომ გვიშველოს, ხელი გამოგვიწოდოს, ისევ გზაზე დაგვაყენოს, სწორ გზაზე და მისკენ მიმავალ გზაზე გვატაროს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგვერთოთ.